Business Media საქართველო. წარმოგიდგენთ. 4 ოქტომბერს Liberty Bank-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ლადო გურგენიძე კომპანია For Finance-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახდა, სადაც ნიკ ჯორდანი შეცვალა. თავის მხრივ გურგენიძის წინამორბედი ინარჩუნებს სამეთვალყურეო საბჭოს წევრობას For Finance-ში. გურგენიძე კომპანიის საბჭოს წევრის სტატუსით ჯერ კიდევ ზაფხულში შეუერთდა და ვიდრე სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახდებოდა, ცირთად მართველობის საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარებით იყო დაკავებული ბორდში. შეგახსენებთ, რომ კომპანია For Finance ევროპის უმსხვილესი და ერთ-ერთი ყველაზე მზარდი ონლაინ მსესხებელი ინსტიტუტია. იგი წარმოდგენილია მსოფლიოს 17 ქვეყანაში, მათ შორის თქვენთვის ნაცნობი ისეთი ბრენდებით, როგორიც არის Vivusi, Zaplo, SMS კრედიტი. For Finance ჯგუფის მართველი ოფისები წარმოდგენილია რიგაში, ლონდონსა და მაიამიში. შეგახსენებთ, რომ ჯერჯერობით ლადო გურგენიძე ინარჩუნებს ასევე სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის პოზიციას Liberty Bank-ში, სადაც რამდენიმე კვირის წინ ცვლილებები განხორციელდა აქციონერთა შემადგენლობაში, რაზეც ეროვნულმა ბანკმა შესაბამისი დასტურიც გასცა.